მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის ორაკულის გაშლა ასე თემაზე. რაზე ამახვილებთ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ საჩქაროდ? რა უნდა იყოს თქვენთვის პრიორიტეტული და ამ დროს რაზე ამახვილებთ ყურადღებას? ნახოთ. ზოგადად როგორ ხედავს აბა ლენორმანი თქვენს ცხოვრებას? როგორ ხედავს, ნახოთ აბა. მოაპყარეთ ყურადღება. შეიძლება სწორედ თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს გაშლა, რასაც დღეს თქვენ ნახავთ. როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას დღეს? თქვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტული არის მამაკაცი, თქვენი პარტნიორი. აბა ვნახოთ. ვნახოთ. მამაკაცი, რომლის ყურადღებაც აბა ვნახოთ, როგორ არის მომართული თქვენკენ, ვნახოთ. სიყვარულის სავსე, კი ბატონო. მაგრამ ზოგადად საერთოდ რომ იცოდეთ, ქოთნის ყვავილები დიდხანს ვერ ხარობენ. ამიტომ ვაგრძელებ შემდეგ. ამ სიყვარულს მოყვება პრობლემა. შეიძლება რაღაც უსიამოვნება, შეიძლება რაღაც კამათი. ნახოთ აბა, რა სიძლიერეს იქნება ეს კამათი და რამდენად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, თქვენს ოჯახზე. კი ბატონო, ეს პირდაპირ ოჯახზე იმოქმედებს, ფუძეზე, სახლზე, თქვენს ურთიერთობაზე. აი ნახეთ. ძალიან ისეთი რყევები იქნება ოჯახში. რაღაცა ფუძეს ეხება ეს გესმით. აი ეს მამაკაცთან არის დაკავშირებული ეს ფუძე, აი ამ სახლში, აი ამ ოჯახში. აი რაღაც ისეთი უსიამოვნება. აბა ვნახოთ შემდეგ. აი ეს მაინტერესებს, ეს როგორ განეიტრალდება, რისი საშუალებით. აი ამ უსიამოვნების განეიტრალება შეგიძლიათ ისევ თქვენ. აი შეხედეთ, თქვენ შეგიძლიათ ამის განეიტრალება და ამოხვედით აი აქ. გამოვიდა შერიგება თქვენი და მისი. თქვენ შეგიძლიათ რომ მოაგვაროთ აი ეს საქმე და ჰარმონიზირება რომ მოახდინოთ მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით და მეტი მიტევებით. მოდით, თუნდაც ამ კაცმა რამე დააშავა, ნუ რა უნდა დაეშავებინა, ხო თქვა ღალატის მეტი, ხო უნდა მიუტევოთ, იმიტომ რომ აი ამ ურთიერთობის გახლეჩამ შეიძლება გამოიწვიოს აი ამ ძირზე, ოჯახზე, ამ ოჯახზე დიდი ზეკავლენა. გესმით? და იცით რა არის ისეთი ოჯახი ჩანს აქ და ისეთი ურთიერთობა, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაირღვეს. ნახოთ აბა შემდეგ რაზე ამახვილებთ ყურადღებას და რას უნდა მიხედოთ საჩქაროდ. აბა ვნახოთ. ნუ საჩქაროდ, აბა ვნახოთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღებამ. რას უნდა, რა რაღაცა მოდის თქვენკენ, რაღაცა გიახლოვდებათ. აჰა, ძალიან ფრთხილად იყავით, ახლო მომავლიდან მოდის რაღაცა ესეთი სიტუაცია, თუ ესეთი ადამიანი, მოდით აბა შევეკითხოთ, ეს ადამიანია თუ სიტუაცია? რასთან არის დაკავშირებული აი ეს ხიდრას ეშმაკობა? ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან. აი ნახეთ, ეს ზოგადად ეს არკანი დაკავშირებულია ფინანსებთან. ფინანსებთან დაკავშირებით რამე დანაკარგს არ ქონდეს ადგილი. პირველ რიგში აი ამას მიაქციათ ყურადღება. კარიერა, სამსახური, ფინანსები, აი ამასთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად. ეს არის რჩევა, როგორც აი პრიორიტეტი. პრიორიტეტი, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე, რაზე ამახვილებთ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ საჩქაროდო. აი ამას უნდა მიაქციოთ საჩქაროდ ყურადღება. ამას გესმით, რომ რაღაცა
ფინანსური გადინება არ მოხდეს და ამან ეს იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე და გესმით რაღაცა თითქოს ოჯახზე რაღაც პირად ურთიერთობაზე იმოქმედებს პირდაპირ კავშირშია ეს რაც შეეხება თუ აქ გავაგრძელო კიდე მოდით გავაგრძელებ გამოსვლა მოდით აი ამ პრობლემიდან როგორ ხედავს ლენორმანი როგორ გამოხვალთ თქვენ ამ პრობლემიდან ნახოთ აგა შევხედოთ პირველი ვარიანტი ადგილი აქვს მზაკვარ ადამიანს რომელიც ძალიან დიპლომატიურად შემოდის თქვენ ცხოვრებაში ფინანსებთან დაკავშირებით გამახვილეთ ყურადღება არენდოთ ყველას და წინდახედული ნაბიჯები გადადგით წინდახედული რაღაცა სირთულეები მოგერით ფინანსურ სფეროში. აი შეიძლება რაღაც საგანმანათლებლო ორგანოსთანაც კონდეთ ადგილი ან არ ვიცი საგადასახადო თუ რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა დაწესებულებასთან არის დაკავშირებული აი ეს ფინანსები და ეს ყველაფერი. და კიდე რა ვთქვათ კიდევ აქ. მოდით ისევ დავუბრუნდეთ პირად ურთიერთობას. პირადი ურთიერთობა აი ამ რაღაცა უსიამოვნების მერე როგორ გაგრძელდება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით აქ სიახლეები ჩანს სიახლეები და სიხარული პირად ურთიერთობაში არის მშვიდობა უბრალოდ პირველ რიგში საჩქაროდ მიაქციეთ ყურადღება კარიერას სამსახურს და ფინანსებს ეს პირველი ვარიანტისთვის ანუ ესე იგი საუბრობ ასეთ თემაზე. რაზე ამახვილებთ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ საჩქაროდ? მეორე ვარიანტი. რაზე ამახვილებთ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიაქციოთ ყურადღება საჩქაროდ? აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრებას? როგორ ხედავს? ო, კმაყოფილება ბედნიერება. აბა ნახოთ. რაზე ამახვილებთ ყურადღებას სინამდვილეში? აბა ნახოთ. რაზე ამახვილებთ ყურადღებას? თქვენ ამახვილებთ ყურადღებას, შეიძლება ითქვას, აი ახლა ამ ეტაპზე. აი ძალიან ხართ ისე მოდუნებული და ცხოვრების დინებას მიყვებით. და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ აი სულ ესე იქნება. ნუ რაღაცა ისეთი რელაქსის პერიოდი გაქვთ. სულ ესე იქნება ესე კმაყოფილებაში. მოდით ნახოთ აბა, სულ ასე იქნება? აბა ნახოთ, რა მოიჩქარეს თქვენკენ? რაზე უნდა გაამახვილოთ თქვენ ყურადღება ახლა, სინამდვილეში? რა მოიჩქარეს თქვენკენ? რაზე უნდა გაამახვილოთ? აკაც ჩანს რაღაც საგანმანათლებლო ორგანო. აბა ნახოთ, რა უნდა თაკედან? ეს არის დაკავშირებული მამაკაცთან. აი ნახეთ, ამოვიდა მამაკაცი ამ საკანონმდებლო ორგანოდან. რაღაც აი ამ პიროვნებასთან გექნებათ საქმე, აი ამ პიროვნებასთან. და ჩანს რაღაც დაწესებულება და ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოდის ძალიან ისე მზაკვრულად. მზაკვრულად და ძალიან ფრთხილად იყავით. აბა ნახოთ, რასთან დაკავშირებით? აბა ნახოთ. რასთან დაკავშირებით? აქაც ამოვიდა ფინანსები, ისევე როგორც პირველ ვარიანტში. მზაკვრულად თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება ფინანსების ინტერესით. ეს შეიძლება იყოს პარტნიორი. შეიძლება იყოს პარტნიორი მამაკაცი. რაღაცა ფინანსური ინტერესი აქვს მას. აი ამას უნდა მიაქციოთ პირველ რიგში საჩქაროდ ყურადღება. შეიძლება უკვე ასეთი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში არსებობს. ხო, და თქვენ კიდე ამახვილებთ ყურადღებას რაღაცა. აბა მოდით ნახოთ თქვენ რაზე ამახვილებთ ყურადღებას. რაზე ამახვილებთ თქვენ ყურადღებას? აი შეიძლება თქვენ უკვე ამჩნევთ, მაგრამ ეს არის თქვენთვის როგორც ტაბუ დადებული რაღაც ინფორმაცია. ამას საკუთარ თავსაც უმალავთ, თითქოს საკუთარ თავსაც უმალავთ ამას, რასაც ამჩნევთ ამ პიროვნებას. გესმით? მოდით ნახოთ ამ პიროვნების გულწრფელობა თქვენს მიმართ. ნუ პრინციპში გამოჩნდა კიდევაც მისი გულწრფელობა.
ამ პიროვნების ინტერესში ამოდის სულ ფინანსები, სულ ფინანსები, სულ ფინანსები დაინახეთ. აინახეთ როგორ ამოვიდა. ფინანსებზე არის დაინტერესებული. მიტაცებაზე, გატაცებაზე. თან ამავე დროს შეიძლება ეს ამბავი თქვენ გაუგოთ და რაღაც ესეთი შიშის ფაქტორი, შიშის ვიბრაციებიც და დატრიალდეს ამ ურთიერთობაში, შიშის. ვნახოთ აბა რამდენად შეარჩენთ თქვენ ამას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი. რამდენად შეარჩენთ თქვენ ამას, ამ ფინანსურ გადინებას. Ну, рагаца месседжის სახით ჩანს. Ара, დიდად თქვენ არეაქტიურებთ ამასთან დაკავშირებით, არეაქტიურებთ. Да модით ნახოთ, аба თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ როგორია, ნახოთ. თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ ნახოთ. თქვენი დამოკიდებულება, თქვენი გრძნობები. აი, აკაც ამოვიდა, აი ეს. თქვენი დამოკიდებულება, თქვენი გრძნობები ნახეთ. როგორი მშვიდობიანი დამოკიდებულება გაქვთ ამ პიროვნებასთან? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გრძნობთ მის ინტერესებს, ამ ფინანსურ ინტერესებს. აი ნახეთ. იცით რა, თქვენი ასეთი მშვიდობიანი დამოკიდებულებით იზიდავთ მშვიდობას ამ ურთიერთობაში. მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობას. ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგი. აბა თქვენ რომ გამოიჩინოთ შურისიება, ეს ხო საერთოდ დაანგრევდა ამ ურთიერთობას. მოდით ნახოთ აბა თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ვნახოთ. თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა, ამაზე არის საუბარი. არის ამაზე საუბარი და აი ნახეთ, ზე, გზა, გზა, რომელიც არის თქვენი მიზნების მიღწევის. აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მე არ ვიცი ხა თქვენ რას აპირებთ, რა გაქვთ ჩაფიქრებული ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩანს გზა, ანუ გამოსავალი, რომელსაც მიყავხართ თქვენი სურვილების ასრულებასთან, აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტიც. ეხლა არ ვიცი რა კითხვა დავსვა. მოდით შევეკითხოთ პირველი ვარიანტისთვის, ისევ პირველი ვარიანტისთვის, თქვენი შიშები საით არის მიმართული? ისევ და ისევ შიშებს და შეგრძნებებს დავუბრუნდეთ. თქვენი შიშები საით არის მიმართული? აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. ანუ რაზე აქცევთ ყურადღებას, რის რა მიმართულებით? პირველი ვარიანტისთვის შიში, შიში, რომ არ დაკარგოთ ბედნიერება. ბედნიერება არ დაკარგოთ. აი ამისი შიში გაქვთ ძალიან. Ну, ეს ბედნიერება უკვე თქვენ იცით, შეიძლება იყოს ბედნიერება, სასაყვარულო ურთიერთობა, ან წარმატებული კარიერა. აი ამისი შიში გაქვთ. აბა ვნახოთ, რამდენად არის გამართლებული ეს თქვენი შიში, აი ამ თქვენ ჩანაფიქრთან. დავუშვათ, აი ეს შიშები რამდენად არის სიმართლე, ლოგიკური, ლოგიკური რეალობაში რამდენად ჩდება. ჩემო კარგო, ეს არის დაფარული ინფორმაცია, ვნახოთ აბა. არა, არა, ნახეთ, პირიქით, გასაღები ჩანს. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. პირველი ვარ, ისევ პირველ ვარიანტს დავუბრუნდი. გასაღები ჩანს, თქვენი წარმატების გასაღები, რომელიც, ესე იგი, ეს გასაღები როგორ პირდაპირ მნიშვნელობით კი არ უნდა გაიგოთ ახლა. ეს არის რაღაც გზა, შეგწევთ თქვენ უნარი, საშუალება, ინტუიცია თუნდაც, რომ გახსნათ აი ეს გზა თქვენს ცხოვრებაში, გახსნათ, რომ ეს ამდენ ხანს იყო ჩაკეტილი და კარებს მიღმა ჩანს ბედნიერება, სიმშვიდე, სიწყნარე, იდილია. გესმით? იდილია. შეგიძლიათ ეს არკანი დაასკრინოთ და შეინახოთ აი ამ კითხვასთან, შეკითხვასთან დაკავშირებით, რისი გეშინიათ თქვენ. ურაფრის შიში ნუ გაქვთ ჩემო კარგო, უბრალოდ უნდა იმოქმედოთ, უნდა იაქტიუროთ და აი ეს ბედნიერების კარები თქვენ უნდა მონახოთ ისევ თქვენ თვითონ.
თქვენ უნდა მონახოთ და თქვენ თვითონ მოარგოთ ეს გასაღები. ეხლა ამაზე გამახსენდა, ჩემს ბავშვობაში იყო ესეთი ფილმი ბურატინოს თავგადასავალი და იქ პაპა კარლომ რომ აღმოაჩინა თუ ბურატინომ რომ მონახა ეს კარაბას ბარაბასის ეს დამალული რაღაცა დარბაზი ძველი თეატრი, საბავშვო თეატრი, ულამაზესი. ხო და ბურატინომ აღმოაჩინა ეს რაღაცა ძველი კარები, გასაღები მოარგო და რო გახსნა ეს ჯადოსნურ სამყაროში აღმოჩნდა. აი ზუსტად აი ასეთი ვარიანტია აქაც. თქვენ უნდა მოარგოთ აი ეს გასაღები, რომელიც თქვენშივია, ეს არის ინტუიცია, ხედვა, თქვენი ნაბიჯები, გონების თვალს მიაქციეთ ყურადღება, აი მესამე თვალს რო ეძახიან და აი მიყევით იმ თქვენს ინტუიციას. თქვენ აუცილებლად გახვალთ გზაზე, აუცილებლად გახვალთ აი კვალზე, რომელიც შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში ახალ ბედნიერებას, ახალ სინათლეს, ახალ სიხალისეს. რა შეიძლება მეორე ვარიანტსა და ასე დავასრულოთ. მეორე ვარიანტისთვის რისი გეშინიათ? ყველაზე მეტად გეშინიათ აი ამ დაბრკოლების, აი ამ უსამართლობის, აი ამ სიცივის, აი ამ გულქვაობის, რაც ხდება დღეს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მოდით, აქ არის პერსპექტივა, რომ თქვენ გადალახოთ. უბრალოდ რთულია, რაღაცა რთულია, რაღაცა პრობლემა არის. ვნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ გადალახოთ თქვენ. კი ბატონო ჩემო კარგო, რაღაც პარტნიორთან ერთად, სიყვარულით, თანადგომით თქვენ ამ პრობლემას გადალახავთ. არის კიდევ, აი ნახეთ. აქ ჩანს პარტნიო, აი ეხლა უკვე დაალაგდა ეს ინფორმაცია. თქვენ გეშინიათ რაღაცა პარტნიორ, თქვენ საყვარელ ადამიანთან, ჩაფიქრებულ ადამიანთან ურთიერთობის გაფუჭების გეშინიათ. აი ნახეთ, აქეთაც არის, სალიკლდე, ცივი სალიკლდე და აქეთაც ხომ მოღრუბლული. და აქედან, ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ინფორმაციის ამოღება ასეთნაირად, რომ თქვენ გეშინიათ ამ თქვენი პარტნიორული ურთიერთობის რღვევის და გაფუჭების. მაგრამ აქვე ჩანხართ თქვენ, როგორც ვხედავ მე, ეს არის ქალბატონისთვის განკუთვნილი ეს გაშლა, აქვე ჩანხართ თქვენ და აი ამ ქალბატონს ეხება. თქვენ უკვე ამოდიხართ აი აქ სინათლეში, გესმით? აი რაღაცა ეს ველი, ნეგატიური ველი გადაივლის თქვენს თავს და უკვე გადიხართ სამშვიდობოს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას როგორ ხედავს ლენორმანი, რომელიც სტაბილური. კარგით, მოდით აქ გავჩერდეთ, მაშინ ჩვენ ახლა ძალიან შორს მივდივართ და ეს უკვე პერსონალურ გაშლას დაემსგავსა, პერსონალურად აროს გაშლას. კარგით, შემოკარგებ, ესე იგი გაიშალა ორ ვარიანტად ლენორმანი და ვისაუბრეთ ასეთ თემებზე: რაზე ამახვილებ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ, საჩქაროთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლენორმანის გაშლა, ასეთი იყო ჩვენი ტაროს გაშლა დღეს. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ამაზე, აგრეთვე შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად აროს გაშლა: 599577343 599577343. ვიდეოს ქვემოთაც წერია თუ სად და როგორ, რომელ აპლიკაციებში მოხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. ასეთი პერსონალური გაშლები არის ფასიანი და უფრო დაწურილებით მოგახსენებთ, როცა დამეკონტაქტებით პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.